მოკლედ დადგა როგორც იქნა ჩემი რუბრიკი სილამაზის და ჯანმრთელობის დროც. ძალიან ველოდებოდი ამ მომენტს, როდის დადგებოდა ეს წუთი, როდესაც ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევხვდებოდი და მივესალმებოდი შუადღე ლაივის სტუდიიდან. როგორც იცით და როგორც დავაანონსეთ, ამ სეზონზე ახლა უკვე ჩემი რუბრიკის წარმდგენი იქნება Avon საქართველო. ვისაუბრებთ მათი კომპანიის მიღწევების და ძალიან ბევრი საინტერესო გეგმის შესახებ და ყველაფერს ერთად გავაერთიანებთ დღეს და ჩემთვის ძალიან საყვარელი სტუმარი მინდა წარმოგიდგინოთ. Avon საქართველოს გენერალური დირექტორი ანა ცხადაძეა დღეს ჩემთან სტუმრად. მოგესალმები ანა. და იქიდან გამომდინარე რომ ვეტყვი მაყურებელსაც რომ იქიდან გამომდინარე რომ ვიტრიალებთ Avon-ის გარშემო და ძალიან ბევრ თემას შევეხებით. დღეს რაღაცნაირად მინდა რომ ერთგვარი პრეზენტაცია გავაკეთოთ ზოგადად კომპანიის შესახებ, თქვენი მიღწევების შესახებ, ბრენდის შესახებ, პროდუქციის შესახებ და ყველა იმ ძალიან საინტერესო დაგეგმილი კამპანიის თუ პროექტის შესახებ, რომელსაც Avon-ი რეალურად ახორციელებს. მოგესალმები. გამარჯობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია რომ ამ პერიოდს ერთად გავატარებთ და თქვენს მაყურებელს ექნება შესაძლებლობა გაიცნოს კიდევ უფრო ფართოდ ჩვენი კომპანია რას წარმოადგენს და მოდი დავიწყოთ მაშინ. დავიწყოთ პირველ რიგში იმით რომ ჩვენი კომპანია არის ამერიკული, 125 წლის წინ შეიქმნა. და ძალიან მნიშვნელოვანია იმის აღნიშვნა, რომ გვაქვს ჩვენი კვლევითი ცენტრი, ლაბორატორია, 1000-ზე მეტი მეცნიერი მუშაობს თითოეული ფორმულის შექმნაზე. აქედან სხვათა შორის უმრავლესობა ქალბატონია, რაც განსაკუთრებით გვიამაყება. რაც შეეხება საქართველოს, საქართველოში 14 წელიწადია, რაც ვართ. ვაერთიანებ ძალიან დიდ ქალთა ორგანიზაციას, მნიშვნელოვანი ფასეულობის ირგვლივ, როგორც არის ქალის გაძლიერება. ხო, აი ამაზე აუცილებლად ცალკე უნდა კითხო ანა, როგორც ვიცი 20000-ზე მეტი ადამიანია გაერთიანებული Avon-ის გუნდში და ყველას აქვს რაღაცა ძალიან საინტერესო ისტორია და ასევე თქვენ ყოველთვის პოზიციონირებთ როგორც ქალთა გაძლიერების ერთ-ერთი ხელშემწყობი ორგანიზაცია, ასე ვთქვათ. აი რა იგულისხმება ამ ქალთა გაძლიერებაში, რომ განვუმარტოთ ჩვენს მაყურებელსაც და აუცილებლად უნდა გკითხო რაღაც კონკრეტული кейსის შესახებ, თუ მოგვიყვები ეთერში. სიამოვნებით. დავიწყებ ალბეთ იმით, რომ პირველ რიგში ჩვენ არ ვართ მხოლოდ ბიუტი ბრენდი, ხო? ბრენდი, რომელიც ასოცირდება სილამაზესთან, კოსმეტიკასთან და ასე შემდეგ. ჩვენ ქალბატონებს, თუმცა არა მხოლოდ, ვაძლევთ შესაძლებლობას გახდნენ ფინანსურად დამოუკიდებლები და მიიღონ შემოსავალი ჩვენთან ერთად. 1000-ზე მეტი ბიზნეს პარტნიორი ყავს საქართველოს მასშტაბით და მათთვის Avon-ი არის შემოსავლის მთავარი წყარო. მე პირადად შევსწრები ვარ თქვენს ძალიან დიდ ღონისძიებებს, სადაც არ ვიცი, ესეთი გაერთიანებული, ესეთი ერთიანი გუნდი, ამდენი ბედნიერი ქალი, ბედნიერი სახეები და ეს რაც სიყვარულიც, რაც ტრიალებს ანუ თქვენს კომპანიაში, მართლა გადმომდები იყო და მართლა ძალიან დიდი შთაბეჭდილებების ქვეშ დავბრუნდი თქვენი შეხვედრიდან. დიდი მადლობა, ნამდვილად ემოციური ბიზნესი ვართ, ხშირად ესე ვამბობთ ხოლმე. ურთიერთობის ბიზნესი, ერთი დიდი ოჯახი, გაერთიანებული მთავარი ფასეულობის ირგვლივ, რაც ძალიან გვაბედნიერებს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი შედეგებშიც კონვერტირდება. 2014 წლიდან ვართ ნომერ პირველი ბრენდი საქართველოს კოსმეტიკურ ბაზარზე. ჩვენ გვესახურება საერთაშორისო კვლევითი ორგანიზაცია ევრომონიტორი და მათი შედეგების მიხედვით ვართ ნომერ პირველი და ეს დიდი პასუხისგებლობაა, რა თქმა უნდა. მე ვისარგებლებ თქვენი ეთერით და მადლობას ვეტყვი თითოეულ მომხმარებელს არჩევანისთვის, ლოიალობისთვის და სიყვარულისთვის. თავისთავად ძართულია რომ Avon-ის პროდუქტები არ ამოარჩია, იმიტომ რომ იმდენად დიდია ასორტიმენტი და იმდენად მართლა რთულია რომ ამ რაღაცა სტუნებას გაუძლოთ ან განსაკუთრებით თუ გიყვარს რომ ლამაზად გამოი ყურებოდეთ ქსიამონებს ეს პროცესი განსაკუთრებით მათთვის და აი აუცილებლად უნდა გკითხო რა რამე ისტორია მოგვიყვა აი კონკრეტულად აი თქვენი გუნდის წევრი რომელიმე ერთ ქალზე მაინც იმიტომ რომ აი მე ვიცი რომ ცრემლებიც ვერ შევიკავე მაშინ ანუ ისეთი ისტორიები მოვისმინე რეალურად აი თქვენთან შეხების დროს და ერთი მაინც რომ მოგვიყვე თუ შეიძლება ისტორიები ნამდვილად ძალიან ბევრია, მიჭირს გამოვარჩია რომელიმე კონკრეტულად, მაგრამ პირველი რაც გამახსენდა, ყავს ერთ-ერთი ბიზნეს პარტნიორი, რომელიც თითქმის პირველივე დღიდან თანამშრომლობს ჩვენთან და მისთვის ინსპირაციის წყარო იყო შვილი, რომელმაც ერთი მარტივი კითხვა დაუსვა, როდესაც სკოლიდან დაბრუნდა, დედა თუ ვინ ხარ შენ? თავდაპირველად გასაგები რომ ეს კითხვა იყო ბუნდოვანი და გაუგებარი და შემდგომ როდესაც ბავშვმა განმარტა რომ ჩემი ერთ-ერთი კლასელის დედა
და არი მასწავლებელი, ვიღაც ექიმი და შენ ვინ ხარ ხო? აი ეს იყო ისეთი გადამწყვეტი კითხვა ამ ქალბატონისთვის. დღეს ის რეალიზებული, წარმატებული ძლიერი ქალბატონია, ერთ-ერთ რეგიონში წარმატებით მოღვაწეობს. მის სახელთან არაერთი გამარჯვება ასოცირდება. არ ვსაუბრობ მოგზაურობებზე, ბონუსებზე, ფულად ჯილდოებზე. ჯერ მხოლოდ ორი ავტომობილი აქვს მაგა კომპანიისგან მიღებული საჩუქრად. რა მაგარია. ხალბათ ამაყობ საკუთარი თავი. და აუცილებლად უნდა აღნიშნო ისიც, რომ ძალიან ხშირად, როდესაც ქალები ოჯახში არიან ძალადობის მსხვერპლები, სწორედ იმიტომ, რომ ისინი არ არიან დამოუკიდებლად და ვერ შეძლებენ ისინი დამოუკიდებლად ცხოვრებას, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, სწორედ ეს არის, რომ ვერ ეხსნებიან ან მოძალადეს. და მე როგორც ვიცი, ამასთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი ისტორიაა თქვენთან, რომ აი სწორედ ეივონის დახმარებით ადამიანებმა შეძლეს დამოუკიდებლად ცხოვრება და აი ამ რაღაცა ჯოჯოხეთურ გარემო მოს მოცილდნენ ასე. ძალიან ძიმე ფაქტია, სამწუხაროდ ეს ესეა. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, როგორი მძიმეა სტატისტიკა საქართველოში ამ მიმართულებით. ჩვენ არაერთი პროექტი გვაქვს განხორციელებული, რომელიც წინააღმდეგობას უცხადებს ოჯახში ძალადობას, თუმცა ამავდროულად ყველაზე ხშირად, როგორც ჩვენ აღნიშნე, გადამწყვეტი ფაქტორი ქალისთვის არის ფინანსური დამოუკიდებლობა და ამ შანსს ვაძლევთ და უამრავი სამწუხაროდ უამრავი მაგალითია ესეთი. ბევრი მათგანი მრავალშვილიანი დედაა და თუმცა დასასრული კეთილია დღეს ისინი დამოუკიდებლები არიან ფინანსურად და ეს აძლევთ მათ თავისუფლებას, რაც ძალიან კარგი ჩემთვის ყველაზე დიდი ინსპირაციის წყაროა კომპანიაში. სხვა ადამიანებსაც მაგალითს, რა თქმა უნდა, და მე პირადად მადლობას გიხდით ამისთვის თქვენ, რომ ესეთი მაგარი კომპანია ხართ და შესაძლებლობას აძლევთ რეალურად ადამიანებს, რომ რეალისტნენ, იყვნენ დამოუკიდებლები და იცხოვრონ ბედნიერად. და მე 2022 წლიდან მაყურებელს უნდა შევახსენო, რომ ამ საოცარი გუნდის Avon საქართველოს წევრი ვარ, ასე ვთქვათ, და მივიღე უკვე ძალიან საინტერესო გამოცდილება, მივიღე მონაწილეობა ფოტოსესიაში, გადავიღეთ ვიდეო რგოლი და მოკლედ აი მართლა ძალიან დიდი პატივია ჩემთვის თქვენთან თანამშრომლობა. დიდი მადლობა. ჩვენთვის კი დიდი პასუხისგებლობა ესეთი ადამიანი, როგორიც შენ ხარ, გამოირჩევი გემოვნებით და ყველაფრით გამორჩეული. დათანხმდი და ჩვენთან ესეთი ძლიერი გუნდის წევრი. კიდე როგორც ვიცი, ანუ უკვე ჩემი მონაწილეობით კატალოგში, რომელიც აქტევს, უკვე ნოემბერში იქნება ჩემი ფოტო. ნოემბრის კატალოგის ყდას, სწორედ შენი ფოტოსურათი დაამშვენებს. აა, ყდას. არა მხოლოდ ყდას, თუმცა შენი ფოტოსესიის შედეგები დაამშვენებს და ძალიან გვიხარია ეს ამბავი. ძალიან კარგი. და რაც კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო Avon-თან მიმართებაში და განსაკუთრებული სიამაყით, არა ომს და ეს გამოწვევა რაც გვაქვს მთელ მსოფლიოში და უარი რუსეთში წარმოებულ პროდუქციას, აი ამაზეც მინდა რომ აუცილებლად ისაუბრო. პირველ რიგში უნდა აღნიშნო ის, რომ ჩვენ ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ჩვენს უკრაინელ კოლეგებთან. საოცარი ძლიერი გუნდი დღეს ომია ქვეყანაში და ამის მიუხედავად ისინი უკვე ახერხებენ ზრდას წინა წელთან პერიოდში, წარმოიდგინეთ, და რა თქმა უნდა ჩვენი პასუხი არ იქნებოდა სხვა გარდა იმისა, რომ ჩვენ უარი ვთქვით რუსეთიდან პროდუქციის ჩამოტანაზე, რაც შესაძლებლობაც აღმოჩნდა ჩვენი ბაზრისთვის, რადგან თითოეული პროდუქტი, რომელიც მიდის მომხმარებლამდე, იწარმოება ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, როგორიც არის საფრანგეთი, იტალია, პოლონეთი, ჩეხეთი, გერმანია, და ამან მოგცა შესაძლებლობა კიდევ უფრო გაგვეუმჯობესებინა ჩვენი პროდუქტის ხარისხი, რაც არჩევანისას ალბათ არის გადამწყვეტი. კი ბატონო, და ეს წარმოდგენილია სწორედ ამ ევროპული პროდუქცია, ასე ვთქვათ, ევროპაში წარმოებული პროდუქცია, რომელიმეს ხო არ გამახვილებდი ყურადღებას, მაგალითად რომელი ესე თქვენი საამაყო პროდუქტი განსაკუთრებით, ან შენი ფავორიტი, ან ახალი. იმიტომ როგორც ვიცი და აუცილებლად უნდა ვუთხრა მაყურებელს ისიც, რომ ბევრი რაღაცა უნდა ვუთხრა და არ მინდა რა რამე გამომრჩეს. ყოველი კვირის, ასე ვთქვათ, სამ ფავორიტ პროდუქტს გავაცნობთ, გარდა იმისა, რომ გვეყოლებიან თქვენი ბრენდ მენეჯერები, რომლებიც ტენდენციებზე, ტრენდებზე და ასე შემდეგ ისაუბრებენ და ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაციას მიაწვდიან თქვენი დახმარებით ჩვენს მაყურებელს. ასევე იქნება ეს რაღაცა ფავორიტი 3-2 პროდუქტი, რომელიც გვინდა ხოლმე რომ წარვადგინოთ ყოველ კვირას. აი მაგალითად მე შე აი რომელია დღეს ასეთი, თუ შეგიძლია რომ მითხრა.
შენ რომელსაც მიანიჭებ უპირატესობას? მე უკვე მიანიჭე უპირატესობა და ტუჩსაცხი არის ეივონი, ოღონდ მინდა და მეკითხე შენთვის თუ გამოიცნობ თქვა რა ნომერი მის. ეს ძალიან რთული ამბავი იქნება, რადგან ფერთა პალიტრა ტუჩსაცხების ძალიან დიდია, თუმცა დარწმუნებული ვარ ჩვენი გაყიდვების ექსპერტები უკვე ფლობენ ინფორმაციას რა ტუჩსაცხი გაქვს გამოყენებული. ფერი ეივონს, რომელიც აი აქ მიდევს, რომ გადამერე განვიახლო ასე. იქნებ მე დავამატოთ ჩვენს პორტ 6 კატეგორიის პროდუქცია გვაქვს ჩვენს პორტფოლიოში. სამ ძირითადს გამოყოფ, ეს არის დეკორატიული კოსმეტიკა, რომელიც დღეს მცირე ნაწილი არის წარმოდგენილი, ასევე გვაქვს კატეგორია სახისმოლა და კატეგორია არომატები და პარფუმერია, რაც ცალკე კიდე მიმართულებად ამზეც მომდენო გადაცემებში აუცილებლად ვისაუბრებთ. რაც შეეხება ჩემთვის საყოველ პროდუქტს გამოყოფ, ალბათ ბურთული ან რუჩ, რომელიც ვიცი რომ შენს გამოყენებული გაქვს. ის ხო? დიახ, ის იტალიაშია დამზადებული. რუჩი. დიახ, რაღაც ამ სეზონისთვის ძალიან აქტუალური და საჭირო პროდუქტი. კი ბატონო, ისედაც, რა ვიცი, მე ამის გარეშე მაკიაჟის გაკეთება წარმოუდგენლად მიმოჩნია, ასე რომ ეს არის ის პროდუქტი, რომელიც შეგვიძლია გამოვყოთ ამ კვირაში, ხო, და აღნიშნოთ ისიც, რომ ეს არის ზოგადად ევროპაში წარმოებული ძალიან დიდი სიამაყით და ასევე უნდა გითხრა აი კატალოგის შესახებ, მე ბავშვობიდან მახსოვს. კი, ძალიან ადვილად ადაპტირდით თქვენ რაღაც ახალ გამოწვევებს, ძალიან მალე დაეციეთ და ძირითადად ონლაინ რეჟიმზე გადაერთეთ, თუმცა აი ამას ჩემ ცხოვრებაში ბავშვობიდან ძალიან დიდი დატვირთვა აქვს, იმიტომ რომ ყოველთვის სიამოვნებდა აქ ნანახი პროდუქტი, აი ეს ხელს რო გაუსმევდა სურნელებს რომ შეიგრძნობ, კი და აი ეხაც ხელში მიჭირავს მე სექტემბრის კატალოგი, რომელიც მომხარებელს ალბათ შეუძლიათ როგორც კატალოგის სახით ასევე ონლაინ რეჟიმში შეძლონ და შეარჩენმათვის ასურველი პროდუქტები, ხა? დიახ, დიახ. აღნიშნავ იმას, რომ ჩვენ ნამდვილად სრულიად ონლაინ რეჟიმზე ვართ გადასული, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი კლიკის მეშვეობით შეგიძლიათ შეიძინოთ პროდუქცი, გვაქვს მიწოდება მთელი საქართველოს მასშტაბით. თბილისში იმავე დღეს გვაქვს მიწოდება და არა მხოლოდ თბილისში, თუმცა კატალოგი არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, მთავარი ინსტრუმენტი. მას თავისი დატვირთვა აქვს. დიახ, დიახ, ნამდვილად და ეგ მომენტი არსებობს, რასაც შენ აღნიშნე. ამიტომ ჩვენ შეკვეთასთან ერთად ყველა წარმომადგენელს რა თქმა უნდა უგზავნით, როგორც მიმდინარე ასევე მომდევნო კამპანიის კატალოგს. კი ბატონო, და აუცილებლად უნდა ისევე დაგემშვიდობები თუ არ გკითხე სამომავლო გეგმების შესახებ, იმიტომ რომ მე კიდევ ცალკე ჩართული ვარ თქვენთან ამ მიმართულებითაც, გარდა იმისა, რომ ახლა უკვე მაქვს შესაძლებლობა, რომ რუბრიკი, ჩემი რუბრიკითაც გავუზია რომ ივონის შესახებ მაყურებელს კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია თქვენს გარშემო. ვისაუბროთ აი რა გეგმები გაქვთ უახლოეს მომავალში, გარდა იმისა, რომ აი რაღაცა პერიოდულად ვიცი რა თქვენს 20 ათას ქალს რაღაცა საოცარი სიურპრიზები და საჩუქრები და ღონისძიებები თანებიურებთ. დიახ, ეხა ვემზადებით ყველაზე მნიშვნელოვანი მეოთხე კვარტლისთვის. ჩვენი მიზანი არის ერთი, შევინარჩუნოთ ლიდერობა საქართველოს კოსმეტიკურ ბაზარზე. ძალიან მოკლევადიან მიზანს რაც შეეხება გაყიდვების გუნდი მიემგზავრებას თურქეთში და ვიწყარ მოგზაურობაში, რომელიც გალავახშამით დასრულდება და რა თქმა უნდა ჩვენს მომხმარებლებს და წარმომადგენლებს ვუმზადებთ უამრავ სიურპრიზ, ძალიან საინტერესო მხარდაჭერა სხვადასხვა პროგრამების სახით, რაც მათ მისცემთ შესაძლებლობას კიდევ უფრო მეტი ფინანსური დამოუკიდებლობა მოიპოვონ ჩვენთან ერთად. კი ბატონო, დაუპირდები მაყურებელს, რომ მომავალ ეთერებში თქვენი სოციალური კამპანიების და პროექტების შესახებ მოუყვები, ასევე ქარხნის შესახებ, წარმოების შესახებ ძალიან ბევრი საინტერესო ნამდვილად გამიმართლა, რომ თქვენ ჩემთან ერთად ხართ, იმიტომ რომ ამოუწურავია ინფორმაცია თქვენ შესახებ. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემი პირველი ეთერის პირველი მდგომარე იყავი. მადლობა. ეივონ საქართველოს და მომავალ შეხვედრამდე.